ესენი ძალიან უნდა იყოს ჭიდროთ ერთმანეთთან. დაცილებული რო იყოს, ვაკუუმი იქნება და აღარ დაიშლება ისე, როგორც საჭირო და უნდა დაიშალოს. ჩვენ ახლა ვიმყოფებით მეტროპოლის დარბაზში. დილა, ეს არის საუკეთესო დრო იმისთვის, რომ ვისაც აქვს სურვილი ისწავლოს ბილიარდი. ამ დროს საათები ყველაზე იაფია. ფუნქციონირებს სკოლა, ერთ-ერთი ყველაზე გამოცდილი მობილიარდი არის ამ სკოლის სათავეში, უხუცესი მობილიარდი საქართველოში. ენრიკო, ბატონი ენრიკო, ძალიან დიდი გამოცდილება სწავლების მიმართულებით. თუ გინდათ, რომ თქვენი შვილი წესიერ გარემოში იზრდებოდეს, ჰქონდეს თაობებთან ურთიერთობა, ისწავლოს ადამიანებთან ურთიერთობა, რაღაცა მოხდეს ამ მილიარდის სამყაროში, ეს ადგილი არის იდეალური ამისთვის. მოიყვანეთ თქვენი შვილი და ის ულთან ერთად ძალიან ბევრ ამას ისწავლეს, ისწავლეს ცხოვრებასაც ამ მილიარდში. და რა ვიცი, მე ეს გავლილი მაქვს და ძალიან უმადლი მილიარდის სამყაროს იმისათვის, თუ რა ადამიანთან ჩამოყალიბდა. გადაჭერი კარგად, მაგარი არის. აი ბიჭო. მეთოდი მაქვს ისეთი, რომ ბავშვებს ჯერ შარებთან შეხება არ ექნებათ. ჯერ მე უნდა ვასწავლო პირველ რიგში, როგორ დადგენ მაგიდასთან და ერთ ბურთსთან, ერთ შარს მივცემ და ვასწავლე დადგომას, ხელი როგორ უნდა დაიჭირა და ეს დგომა, დადგომა არც ისე იოლია. ამას თვეები ჭირდება და უფრო მეტიც, რომ კარგად აითვისონ. თავი დახარე, ახლოს მიიტანე. აი ეგრე თავისუფლად ნებისმიერი ასაკის შეუძლიათ მობძანდნენ, ისწავლონ პული და აგრეთვე სნუკერი. კარგი პირობებია, ჯოხები კარგია, ბილიარდის მაგიდები საუკეთესო. გამოადგენთ ცხოვრებაში. ჯანმრთელობისთვისაც ძალიან კარგია. მოძრაობ, ყველაფერი მოძრაობს, ხელი, ფეხი, თვალი, განსაკუთრებით ფსიქოლოგია თავარი. მინდა რომ მოიყვანონ ბავშვები, ივარჯიშონ, ისწავლონ, ეს მოვიდნენ, ითამაშონ და მაყოფილი დარჩენია. კარგი. ახალი არ ჩავარდა, მაგრამ დარტმა არ იყო ცუდი. ბატონი ენრიკო ძალიან კარგი მასწავლებელია, მკაცრი არის და კარგად გიხსნის, თუ როგორ უნდა დაატრიალო, როგორ უნდა გააჩერო და სად და როდის უნდა გაიყვანო ბურთები. თუ გინდათ რომ იაროთ ბილიარდზე, ეს ძალიან კარგი ადგილია, რადგანაც აქ კარგი ხარისხის მაგიდებია, ჯერ ეს ერთი, კარგი მასწავლებელი და კარგი გარემო.